დაგავშდებს ყველას. დილა იწება დანის საუზმეთი, გახუხული პური არაქისის კარაქით, ქოქოსის ფანტელით და ბანანით. ხო? რაო? შენც კიდე აუცილებელი. ამასობაში ეველიკუნამაც გაიღვიძა. რაო დე? კარგია ბანანი? არაქისის კარაქი გახუხული პურთან შენი ფავორიტია და კიდე გარგარი უყვარს ძალიან. ეველიკუნა ხელპირს იბანს დე. აქცევს იქეთ ყურადღებას, არაფერი არ გამოგჩეს. ბატონო დედიკო. მოვალ დედიკო, მოვალ. მოხვიდე. და მოხვიდე, რომ მოხვიდე. რა უნდა თუ იცი? ა? რა უნდა თუ იცი ეს? შეგერგოს დე. ბედნიერ დღე გქონოდე ყველა. ყველა გამიკეთა და 11 საათზე უნდა ვიყო ფრჩხილებზე. ხა! უდა! 11 საკლე 20 წუთი აბაზანას ვალაგებდი და აა ჩვენმა გოგომ ყველაფერი შეჭამა. ხო, ატამიც დააყოლა. აა, რასაც ვერ ვიტყვით ეველინაზე. კიკინა ვისია. ტადამ! გავიკეთებ ჩხილები, როგორც იქნა, როგორ მომწონს. თან ჩემს უსაყვარლეს გოგოსთან, ვისთანაც დავდიოდი. ორი წელი დაახლოებით ამ გოგოსთან დავდივარ და როგორც იქნა, მასთან მოვხვდი და ძალიან მომწონს. ევე, რა სიტყვის, რა საინტერესოა. დედა, შეიღებებ ჩხილები? ესე იცის ხოლმე. რა სჭამ შენ? ტორტი, ყველი, პური, ყველაფერი ერთად, ხო? ვინ მოგიტანა ყველი? ნაგო. ნაგო. ნაგო მიერთას ტორც. მე. მოგიტანა ნარგავებას თუნად, ხო? მოვედი სახში, ჩემი ფრჩხილები რომ გავიკეთე. ევეს მოეწონა ძალიან დედიკოს ფრჩხილები, ხო ევე? ტორტომანია ჭირს ევეს. კარგია? იჭმება? იჭმება კიდე გადავჭერდე. ეს რა არის? რომელი უფრო მოგეწონა? შოკოლადი. ჩვენ წოი თავი არ დღო გან. რა ფერია დე? ბრაზინო. ხო. აი ჩვენც, აი მარისაც შოკოლადი მოეწონა და ჩვენც პირველად რო შეჭამეთ ეს შოკოლადი არ. ისიც ცალცალკე რო ჭამო. ხო. ფანტასტიკურია, ორივე ძალიან გასხოვებული გემო, მაგრამ ერთად რო ხო, უფრო გადადიხარ შოკოლადისკენ. ჰა, შენ რომელი მოგწონს? შენ სულ ერთი აღონ ტორტი იყოს. ხა? სიმინდი ჩავადგი მოსახარშად. ჩავადგი? ჩავყარე? ერთ სიტყვით სიმინდს ხარშავ. და მინდა რომ დანიმაც დააგემოვნოს დღეს სიმინდი. ნახვდებათ. დანის დღევანდელი სადილია. ქათმის ორთქზე მოხარშული კატლეტი. ტაფლოთ და ყაბაყით, ცოტა ორეგანო მაქვს დამატებული, ევენდა რა დღეშია, მიშველე ზურას ეძახით. კანგაცლი ბულგარული და დღეს დააგემოვნებს პირველად სიმინდს და ვნახოთ აბა თუ მოეწონება. ვის მოეწონა სიმინდი? ჰა? შენ მოგეწონა სიმინდი? გემრიელია? მაჭამე მეც ცოტა დე. რიგრიგობით ჭამს სიმინდი, ბულგარული, კატლეტი. მე ისევ წავაწრე ესე და დააბრუნებს უკან სიმინდს, აიღებს კატლეტს, მე დააბრუნებს კატლეტს, აიღებს ბულგარულს. დარგო შეხედე გავწე ყველაფერს. იმე მოუდა იცით გებრიელი. ვაიმე რა გებრიელია. ვაიმე! კაჩერდი გოგო. შემეშინდა. მოდი და ნახე. რაო დედა? რაო დედა? რაო დედა? ჩა? ვინ მოვიდა? Thank you.
ფაბრიკა ფეხები ვისია? ჩემი ფუტუჩა. Таран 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 тадан тадан тан да. Куда идём? Успеточком большой большой секрет. როგორ წავეთვის, როდესაც ნარგობებო მოდის? ჩემულაო. მე და ზურაბი ავიწყვიტავთ ხოლმე და მორიგი აწყვეტა არის და გამოვშრიალდით აგა. გამოვისეინეთ ისევ საქმეებზე. დანიელუშკა უკან, რა თქმა უნდა. საქმეებითორე ჩვენზე. Ну, ასე თუ ისე, სა როგორც როგორც ეველინას ეველინა მიცის ხოლმე, საქმეზე მიდიხართ? აი, საქმეზე მივდივართ, რატომ არ არის საქმე? აბა რა არის? გამოვხედი სასე. მეტი წელი მართლა საცეულად გამოვედით. ვაუ, ალილუია, ზედა პარკინგი ღია და არის. აი, მე როგორ მომწონს ხალხო, ჩემი მანიკური. შენი არი ხმი, შენი. რა მოვედით იკი არივერვესტის ტერიტორიაზე? აი, ბავშვიანებიო, იქეთო და შეგდა დააყენო. ბავშვიანების ადგილზე. ჩემო სიხარულო, თუ ნახავთ. ეს რომ გავისეირნებთ. ცოტას ვიჯუკჯუკებთ მეუღლეები ერთად. აი, და მე წავალ სახლში. 7 საათამდე დრო გვაქვს. თუმამდე. არა, ცოტ მასე კი არ დავრჩებით, კაცო. ევეცხო ცოდო არის. ასე რომ წავედით. Hello. დანი. რაო, დედა, შენ პატარა მინი მიკი მაუსი ხარ? მიკი მაუსი, შორტიკი და მინი მაუსი ზედაგაცვია? კი როგორი ჩოკოლადი ხარ, კაკა? სიხარულა. მოგესალმებით, მეგობრებო. ქალაქ ათენიდან დღეს ჩამოვედით პირველ. ლახავის ხალხი. დანიელა? დანიელა? აა. რა, ბაბა, მოგწოს ათენი, ჰა? ჰა, წყალტუბოჯობია, ხო? ხალხო, და გასუქებულ ხარ მაე? ჩვენ კილოგრამებს არ ვიცით, არც გრამებს, არც მილიგრამებს. ვაუ. დავედი ეკატრონში. დანი. დანიელა. თაკ უტყამს ატირეს. ნახე როგორ ჩაიმალა. დანი, უცებ შევარ. ნახე ნახე. ნახე როგორა ჩავალული დანი. ქმცემ შეაცო. დანიელა. ვა. დავაფიქსირეთ კადრი, დავაფიქსირეთ. ვაიმე რა მაგარი. არა, არ გვინდა ხარი, არ გვინდა ხარი, არ გვინდა დედა. ხარი არ გვინდა, წამოშივი. აი, სამ ბოლო, ამ ბოლო, ბოლო ვიტოებში სულ ეს ხედები ჩანს. დეტარება. აი მე ტკვილო. შემოვიარეთ ლუკუმადებისთვის. აკვე ჩამოვჯექით ცოტა ხნით, დავისვენებ და ისეთ საოცარი გარემოა, გარეთ გასვლა არ გინდა. და სიგრილე, და გემრიელობა. ხა დანი? ეი! დაო!
მოგწონს დედა? მოგწონს დედა? ჰა? საქანელაზე კარგია დე? დანიელა, კუჩუ კუჩუ. კუჩუ კუჩუ. კუჩუ კუჩუ კუჩუ. კატიკეთ კაკაკო. კატიკეთ კა. აი მე როგორ მოსწონს. დანი. დანი, გამოვისეირნეთ პარკში, ხო? ამა მარტო ევე მიკატავ საქანელაზე, დანიელასაც ხომ უნდა? დედას გული. მოვედით სახლში ახანია. რაღაცები ვიყიდეთ, რაც გვინდოდა ვაიკიკიში და დეკატლონში. აი, ჩამოიყრება ახლა. მაგრამ ვერ გაჩვენებთ სამწუხაროდ. რადგან შეფუთულებია და თან ესაჩუქრები არის იმათვის, ვინც მოვა ეველიკუნას დაბადების დღეზე და ეხა რა ხდება ეველიკუნას დაბადების დღეს? მოკლედ რა ხდება ეხა ეველიკუნას დაბადების დღესთან დაკავშირებით? უკან არეულობას არ მიჩნევთ. ეხა უნდა მივადგე და დავალაგო ორ სიტყვას გეტყვით და მეც დავიწყებ დალაგებას, გოგოებს ძინავთ უკვე. გადავწყვიტეთ, რომ ვინაიდან და რადგანაც ეველინასთვის დაბადების დღე 1 წლის რომ გახდა, მაშინ გადაუხადეთ და ფაქტიურად ჩვენ მეგობრები იყვნენ, მოსულები და ოჯახის წევრები. ევე მდიდად ვერ გაიგო. რადგან ძალიან პატარა იყო. შემდეგ დაბადების დღე, ნუ გადახდა არ ერქვა მაგას, უბრალოდ ბაღში ტორტი რომ მივუტანეთ, ეგ იყო და მერე каранტინის პერიოდები დაემთხვა და არასოდეს არ გადაგვიხდია ბავშვთა გასართობ ცენტრში ევესთვის დაბადების დღე, ცოტა უხერხულად კი ვთქვა. რაღაცნაირად, მაგრამ წელი მდგევდა, ესე მირჩევნია. არ შემჩნათ ერთ სიტყვით. და გადავწყვეტეთ, გადავუხადოთ ბავშვთა გასართობ ცენტრში. ტორტს დედიკო დაუცხობს. უნდა ფროუზენის ტორტი. და თელის ტვინში მიტრიალებს ფიქრები. რას და როგორ და რანაირად გავაკეთებ. და ისაჩუქრები ვუყიდათ ბავშვებს, ვინც მოვა ევეს დაბადების დღეზე. ნუ ბევრი არ იქნებიან. ალბათ 1 2 3 4 5 6 7 ბავშვი, 8 ბავშვი, 7 8 ბავშვი, მეტი არა. ხო და ესე 26-ში და ევეს დაბადების დღეს გადავუხდით და ერთი სული გვაქვს, როდის მოვა ეს დღე, რა მაგრად გაერთოს ჩვენი გოგო. ესეთი ამბები. კარგად გავისეირნეთ, მადლობა ზურა. ვიჩუკჩუკეთ. ვისაუბრეთ. დანის ეძინა, მე გამოიღვიძა, მოვედით სახლში, ევე ახალი გამოგვიძებული დაგხვდა დედაჩემს, არიცან ძალიან მაგრად ატარებს დროს, თამაშობენ, ფაზლს აწყობდნენ, რომ მოვედით. ხო, კიდე რა? მეტი არაფერი. ზურას ტაშფანდური აქვს იქეთ. მუსიკებს უსმენს. ხო და წავედი ხოლმე სამწერებლო დავალაგებ, აი მე ძალიან მაგრად მეზარებ, აი ძალიან მეტი რო არ შეიძლება. მართლა. ეს ერთ თვას დახუჭავდა ეხა და რო გავახელ დანაგებული დახვდებოდეს, კარგი იქნებოდა, მაგრამ არ არის ეგრე. ასე რომ დაგემშვიდობებით ეხა. მშვიდობი ეხა ამის გისურვებთ. და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვლოგში, რა თქმა უნდა, დროებით.